ჩვენ ახლა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ვიმყოფებით, სადაც პრემია ივერიას გალა დაჯილდოვება იმართება. აღსანიშნავია, რომ წლევანდელი ღონისძიება არის განსაკუთრებული და ღირსშესანიშნავი. როგორც იცით, წლევას წელს ივერია პრემია ივერია 11 წელს ითვლის და არის საერთაშორისო პროექტი, ჩართულია წლევანდელ წელს 8 ქვეყანა, ეს უკვე მზარდი შემთხვევა არის და პოპულარობას უსვამს ხალხს. ასევე მნიშვნელოვანი არის წლევანდელი წელი იმითი, რომ საპატრიარქოს თანადაფინანსებით კეთდება მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით და მეუფეშიოს ლოცვა-კურთხევით. ძალიან დიდი ჩართულობა არის საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მხრიდან და მთლიანად საზოგადოება არის ჩართული და უმნიშვნელოვანესი არის კედი პროექტი იმითი, რომ წლევანდელი წელი იმით, რომ წელს ვიყავით იტალიაში. იტალიაში შედგა პირველი დაჯილდოება წლევანდელი წელსაც, წლევანდელი პრემია ივერიისა. ეს იყო ემიგრანტების სპეციალურად და არა მარტო ემიგრანტების, საქართველოსაც იყო გარკვეული წილი დელეგაცია, რომელმაც იქ მიიღო კუთვნილი ჯილდო და კუთვნილი პრემია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმითი, რომ მისი უწმინდესობისთვის, როგორც ვთქვით, ძალიან მნიშვნელოვანი არის ნებისმიერი ემიგრანტი, რომელიც სამშობლოსაა მოწყვეტილი და ასე ვთქვათ, შეძელით ის, რომ ქართველი ემიგრანტების ძალიან დიდი ნაწილის მობილიზება გაგვეკეთებინა ქალაქ მატერაში, რომელიც არის ძალიან ძველი ქალაქი ჩვენ წელს აღრიცხვამდე. ეს არის იუნესკოს დაქვემდებარებაში მყოფი ქალაქი, ეს არის კულტურული ცენტრი, ასე ვთქვათ, ევროპის ერთ-ერთი კულტურული ცენტრად ითვლება 2019 წლიდან და ზუსტად აი ამ კულტურულ შუა ევროპის კულტურულ ქალაქში პრემია ევერიამ დაიწყო ახალი მოღვაწეობა, რასაც ჰქვია ის, რომ საქართველოს ევროპის ნაწილია, საქართველოს ევროპის კემიდი და კიდევ ერთხელ ესიც იმისი დაავტორია, რომ საქართველოს და ევროპის კულტურების თანაზიარობა დაიწყო ამ შემთხვევაში პრემია ივერიის საშუალებითაც და მინდა რომ ქალაქ მატერას მერიას ძალიან დიდი მადლობა უთხრა, ვინაიდან მათი მასპინძლობით იყო და ჩვენი ემიგრანტების მხარდაჭერით იყო ეს იქაური პროექტი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი არის მატერაში ქაბატონი თამარ კაკაურძე, ინგა იმანეიშვილი, ბრუნო ფინამორე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორობა გაგვიწია რენატო ფესტამ, რომლებმაც ფაქტიურად იქაური ღონისძიება დააორგანიზეს და არაჩვეულებრივი ღონისძიება გამოვიდა თავისი გალა დაჯილდოებით და სხვა სახის აქტივობებით. ჩვენ ვართ საქართველოს ევროპის უმნიშვნელოვანესი ნაწილი და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველთვის ზუსტად იმ ხარეს უნდა ვიდგეთ, საერთოდ არის ცივილიზაცია, საერთოდ არის კულტურა, საერთოდ მაღალი კულტურული მემკვიდრეობა და ზუსტად ეს არის კიდევ ერთხელ, რომ საქართველოს მართლა უძველესი ევროპული ქვეყანა და ზუსტად წლევანდელი წელს ასე ვთქვათ, კიდევ ერთ თანხმობა არის ჩვენსა და ევროპას შორის. ჩვენ ვიცავთ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას, ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში ჩვენი პროექტის ფარგლებში გავაკეთოთ ყველაფერი, რაც ჩვენ ქვეყანას ჭირდება, მათ შორის რაც ჭირდება ასევე ევროპულ ცივილიზაციას საქართველოს მხრიდან. ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან დიდი დღეა, ძალიან დიდი დღესასწაულია. ეს არის პრემია ივერიის დაჯილდოება, რომელიც ხორციელდება პატრიარქის ლოცვა-კურთხევით. მიხარია ეს ყველაფერი, მიხარია, რომ ნუგზარი ასე საოცარ რაღაცას აკეთებს და მინდა ყველას მიგულოცო. სამადლოა მის უწმინდესობას, რომ მისი კურთხევა და ლოცვა მაძლიერებს ალბათ, რომ მე მარტო ვერაფერს ვერ შეძლებდი თქვენი დახმარების გარეშე, თქვენი მხარდაჭერის გარეშე, თქვენი გამხნევების გარეშე და ხოთ ერთმანეთისთვის ეს აპლოდისმენტები არ დაიშურო. მადლობა ყოველთვისა. ნუგზარ, კიდევ ერთხელ მინდა გადაგიხადო მადლობა, რომ შენ ჯერ კიდევ ძალიან პატარა ბიჭმა დაიწყებ ჟურნალ ელიტის წარმოება და მისი ხელმძღვანელობა, რომელიც ნამდვილად იტყვი, რომ იმ პერიოდში, როდესაც იყო ნაკლებობა სწორედ ჟურნალ გაზეთებისა საქართველოში და მით უფრო ამ ფორმის ჟურნალ გაზეთების, შენ იყავი ერთ-ერთი პიონერი და მართლაც კარგად აკეთებდი შენ საქმეს. კიდევ ერთი რამისთვის მინდა გადაგიხადო მადლობა, იმისთვის, რომ შენ რეალურად ხარ ჩემთვის შვილის ტოლი და მიხარია, როდესაც საქართველოს ყავს ღირსეული ცვლა და როდესაც ახალგაზრდობა იზრდება. შენ სტაგნაცია არ გაგიცდია, შენ იზრდები და აი ეს ჩემთვის ძალიან საციხარულოა. მოგესალმებით ყველას. მინდა პირველ რიგში გადმოგცეს მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის ილია მეორის ლოცვა-კურთხევა, ასევე საქართველოს საპატრიარქო ტახტის მოსაყრის მიტროპოლიტის შიოს დალოცვა. მართლაც ძალიან დიდებულ საქმეს ემსახურება ბატონი ნუგზარი და ეს პროექტი. თითოეულ თქვენგანს მინდა გადმოგცეთ ლოცვა-კურთხევა, ღვთის მადლი და წყალობა იყოს თანამავალი და თანამგზავრი ყოველთა დღეთა ცხოვრებისა თქვენისათა. მადლობა ასეთი დიდი და მნიშვნელოვანი პროექტისთვის, რომელიც უამრავ ადამიანს
და სხვადასხვა ქვეყნის ადამიანებს და წარმომადგენლებს აერთიანებს და ჩვენ გვაქვს შეხება კულტურასთან, განათლებასთან, შემოქმედებასთან. ეს არის მეტად მნიშვნელოვანი და მეტად დასაფასებელი. ამიტომაც მადლობას მოუხდით ბატონ ნუქსარს თითოეულ თქვენგანს და გადმოგცემთ ლოცვა კურთხევას. გაიხარეთ. მოგესალმებით. დღევანდელი ღონისძიება არის გალადაჯილდოება პრემია ივერიის, რომელიც უკვე მე-11 წელია ხორციელდება პატრიარქის კურთხევით და ამ შემთხვევაში საპატრიარქოს თანადაფინანსებით დაჯილდოების ცერემონია გვექნება დღეს. ეს ღონისძიება განსაკუთრებული წელს იმით არის, რომ იტალიაში ჩატარდა დაჯილდოების რაღაც ნაწილი. ჩვენ შევხვდით ემიგრანტებს, ადგილობრივ თვითმმართველობას. დიდი მადლობა ჩვენს წარმომადგენლობას იტალიაში, ქალბატონ თამარ კაკაურიძეს და სხვა თანაორგანიზატორებს. მე მესამე წელია უკვე რაც ჟიურიში ვარ. ძალიან საინტერესო პროცესია, ძალიან მნიშვნელოვანი და მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, შემოქმედება და ყველას წარმატებას ვუსურვებთ დღევანდელ საღამოს. მე წელს უკვე მეორედ ვარ პრემია ივერიას ჟიურის წევრი და მინდა გითხრათ, რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ტელეკომპანია ახალს, როგორც შარშან, ისევე ყავს რჩეული, თუმცა ჯერ არ ვიცით, ვინ არის ეს რჩეული. ეს არის ნომერი 29 და ალბათ შემდეგ გავიგებთ, რომელსაც ჩვენ პირდებით ერთ გადაცემაში მიწევას და მეორე რა პრიზის მას ჩვენ განელოდება, ეს იქნება შეხვედრა მკითხველთან. მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება საბავშვო პოეტი, რადგანაც ლექსები, რომელიც ავიკითხე, ზუსტად ბავშვობასთან ასოცირდება. ეს პრემია ივერია და მისი ორგანიზატორი ნუგზარ ჭებერაშვილი მართლა ის ადამიანები არიან, რომელი ადამიანებიც აკეთებენ საქვეყნო საქმეს და წეღან ამბობდა ბატონი ნუგზარი, რომ აი ამ დარბაში არის პირველი ნაბიჯები საქართველოს ევროპისკენ გადადგმული და პრემია ივერიაც ზუსტად ის პრემია, რომელიც მთელ მსოფლიოში არის ცნობილი. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველთვის აკეთებს იმას, რაც შეიძლება გაკეთდეს და ზუსტად ეს არის ის მომენტი, როდესაც მას არ გამორჩენი არც ერთხელ შეშემოპირების საკითხი ჩვენთან ერთად. ის ყოველთვის ეხმარება საქართველოში და არამარტო საქართველოში, სწავლაში, განვითარებაში, დასაქმებაში. ბატონო მაქს, მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან გინდოდათ ბატონი თენგიზის დაჯილდოება ჩვენი საუბრიდან გამომდინარე. მადლობა ამისთვის თქვენ. საღამოშვილობის. ევროში მადლობა ნუგზარო, მაქს ბატები, შენს გონიზევებში მიიღო მუდა მონაწილეობა. დიცაქმის აკეთებს ნუგზარი, ამდენი ადამიანისთვის მოტივაციის მიცემა და დაფასება, რასაც ნუგზარი აკეთებს, ნამდვილად დიდი საქმეა და ვცდილობ, რომ ის გვერდჩევნო ყოველთვის. ბატონ თენგიზი, თქვენ ჩემი ყველაზე ახლო მეგობრის, ჯამილ ქუქაშვილის ძალიან ახლო მეგობარი. მის ქსოვნას პატივი ცეთ პატრატაშით. ჩვენ ჩაფიქრებული გვართ თუნდაც კიდევ ერთი სიურპრიზი უახლოეს დროს იმაზე ვისაუბრეთ და დღეს ეს ამავდროულად ეს ოქროს სიგელი ბატონ თენგიზის სპეციალურად ერთადერთ დედამიწის ზურგზე და ასევე მინდა ბატონ თენგიზის გაბავშვო პედაგოგი ჩემკედიდან ქართულ ებრაული მეგობრობის ორდენი. ბრავო. ბატონო მაქს, ამას ქართული გულუხობა ქვია, ჩვენ რომ ვამბობთ ხოლმე. მეგობრებო, ჩემი ქვეყანა დღეს ომშია. გუშინ 4 მოთაცებული გავანთავისუფლეთ კიდე ძალიან დიდი ძალისხმევით. ჩვენ დღეს ვებრძით იმას, რასაც მთელი მსოფლიო უნდა ებრძოდეს და მე მინდა პერსონალურად საქართველოს უთხრა მადლობა ხარდაჭერისთვის. თქვენ გიხართ მადლობა. ნუგზარ, მე ვიცი შენი განწყობა ამასთან დაკავშირებით. მადლობა და მადლობა თქვენ. უნდა გითხრათ უბედნიერესი ხალხი ხართ, რომ დღეს თქვენი შვილები იარაღით არ არიან ხელში. ძალიან ნატურალურად შეიძლება ეს მომხდარიყო და მადლობა რომ ეს არ მომხდარა. მადლობა. ბატონო, ხო, სიტყვა. უბრალოდ ნამდვილად გაოცებული ვარ. ეს ჩემთვის იყო სრულიად მოულოდნელი, მაგრამ იქ სადაც ბატონი
Ნუჟარ თიაბერაშვილია ჩემი კოლეგა, ჩემი მეგობარი. იქ ალობა. ყველაფერი შეიძლება მოგდეს ისე კარგად ამაზად, როგორც ეტევა ტელეფონის ზეება არის. რა თქმა უნდა, მადამ, ბატონი ნუჟარი, უკვე ათეულ წლები ერთმანეთის კოლეგები ვართ ერთმანეთის, ვიცი მისი როგორც პიროვნული ისე პროფესიული ღირსებები და ამით მე ყოველთვის ვამაყობდი და ვიამაყებ კიდევაც. ეხლა შემიძლია უბრალოდ უღრმესი მადლობა ბატონ ნუჟარმა ასეთი დაფასებისთვის და შევეცდები, რომ მომავალში დღესაც აქტიურად ვარ ჩართული, რა თქმა უნდა, ჟურნალისტურ ცხოვრებაში და შევეცდები, რომ უფრო აქტიურად ამოგიდგე გვერდში მეც, ან შენ საქმიანობაში, ისე როგორც შენ გვედეკი თავის დროზე გვერდში. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ფერიკო, თქვენ გამაგრებით ყოველთვის. ბატონ მაქსი, თქვენი არაჩვეულებრივი სტუდენტები მინდა ვიხმოს სცენაზე. ეს არის ქალბატონი თამარ ლიპარტელიანი. ეს არის ქალბატონი ანანო ბზიშვილი. ეს არის ბატონი საბა ვარდოსანიძე. ეს არის ქალბატონი ილია მაჭარაშვილი. ბატონი, ქალბატონი ქეთევან ჯოლბორდი და ქალბატონი ლალი დავითაშვილი. იმისთვის, რომ ისინი უანგაროდ გვეხმარებიან ოსკარ შინდლერის აკადემიის სახელით. და რა თქმა უნდა, ეს სიგელი საუკეთესო პარტნიორობის კიდევ ერთ დასტურად ბატონ მაქს მეიშავიც. ეს ის ხალხია მეგობრები, რომელიც ჩვენს აკადემიაში აღიზარდნენ. ლალი დავითაშვილის ხოლ მოგანდეს. ლალი დავითაშვილი ასევე ჩვენი აკადემიის ერთ-ერთი წევრი. დღეს უკვე ის ბრენდია L9-ის სახელით და ისიც ასწავლის დღეს უკვე ბავშვებს და ახალგაზრდებს. დაშიკა. დიდი მადლობა. კიდე არ შემიან ნუგზარი ასევე არ დავაჯილდო ჩვენი ქართული ებრაული მეგობრობის ორდენით. ქალბატონი ნანა ნინო შემდეგია. აი რა კარგია. მოლოდის რაჯობია. უღრმესი მადლობა ბატონო მაქს, ეს მართლა მოულოდნელი ხო ჩემს არ ველოდი ამას ეს. იცი რა, მოდი შემდეგი შენი ყამი და მაგას მე მოგხსნი. ჩემცია ნაკუთხი ქალბატონო ნანა. და გვაქვს ერთი პატარა პერფორმანსი, ვიცი რომ ყველა გულის ფანს ქალი ველოდებით საკუთარ ჯილდოებს, მაგრამ ჩვენ ჩვენი განრიგი გვაქვს და პატარა უნდა მოგვითხოთ. მე და ბატონო მაქსმა წლების წინ დავიწყეთ მემორანდუმით მუშაობა და წელს განვაახლეთ ეს მემორანდუმი, რომელიც მოიცავს კულტურის, ხელოვნების, სპორტის, შემოპირების, ჯავდებულების და სხვა მნიშვნელოვანი საკითხების ურთიერთ თანამშრომლობას მემორანდუმის. არ შემიან ნუგზარი ასევე არ დავაჯილდო ჩვენი ქართული ებრაული მეგობრობის ორდენით. მოდი, ეს ამაღლებადი. ქალბატონი ნანა ნინო შემდეგია. აი რა კარგია. მოლოდის რაჯობია. უღრმესი მადლობა ბატონო მაქს, ეს მართლა მოულოდნელი ხო ჩემს არ ველოდი ამას ეს. იცი რა, მოდი შემდეგი შენი ყამი და მაგას მე მოგხსნი. ჩემზია ნაკურთხი ქალბატონო ნანა. და გვაქვს ერთი პატარა პერფორმანსი, ვიცი რომ ყველა გულის ფანს ქალი ველოდებით საკუთარ ჯილდოებს, მაგრამ ჩვენ ჩვენი განრიგი გვაქვს და პატარა უნდა მოგვითხოთ. მე და ბატონო მაქსმა წლების წინ დავიწყეთ მემორანდუმით მუშაობა და წელს განვაახლეთ ეს მემორანდუმი, რომელიც მოიცავს კულტურის, ხელოვნების, სპორტის, შემოპირების, ჯავდებულების და სხვა მნიშვნელოვანი საკითხების ურთიერთ თანამშრომლობას მემორანდუმის, ანუ კეთილი ნების თანამშრომლობას. და აი აქ თქვენ თვალწინ მოვაწერთ ხელს ბეჭეს დავუსვამ და ნახავთ მერე რამე კარ საქმის გავაკეთეთ, რა თქმა უნდა თქვენ. მერე ნახავთ როგორ ვირბეთ ბედნიერ და ომის გარეშე მყოფ ისრაელში. ამენ, ამენ. ისტორიული დღე და ისტორიული წუთი. ბატონი,
მაქს მაიერშავიტი და ნუგზარ პეტრე ჭიაბერაშვილი მოაწერენ ხელს. ეს ორი სათაური აღა მაქს მეიერი იქ ნუგზარ პეტრე. კაბატონი სოფო ჭელიძე, მე როგორც კაბატონი მანა გორგიშვილმა უნდა წაიღოს. თქვენი რა არის? და მამუკა ოჩიაურის, კაცი რომელიც დღესაც სამშობლოს სადარაჯოზე დგას. ჯარის კაცია და მისი დიპლომი და მისი ორდენი ჩვენთან დარჩა. მამუკა ოჩიაური წარმომადგენელი ვინ არის ხოთ სცენაზე რომ გადავცეთა წაიღოს. ამასულია სცენაზე. აკაკი. საქართველოსთან იტალიაში ჩვენი ბულბული აკაკი. მოდი ბატონო აკაკი. აკაკი გაბრიჭიძე. ცოტა ხანს გათხოვებს. მოდი. მოხსნა იქნებაც ნელი და სხვისთვის გადაცემა. კაბატონი მაია რაზმანძე, ხო კაბატონი მაია.
სიგელი, როგორც საუკეთესო პარტნიორის და ყველა მსგავს სიგელს ამშვენებს მისი უწმინდესობის ფაქსიმილე. რა თქმა უნდა, საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის დეკანოზ მამა ანდრიას ხელმოწერა და საქართველოს წელთა კავშირის თავმჯდომარის ქაბატონი მაყვალა გონაშვილის ხელმოწერა და ბოლოს ჩემი. დიდი პატივია ძალიან. და კიდევ ერთი. აჩვენეთ ეს ბავშვები მსოფლიოს და ომი აღარ იქნება. არაჩვეულებრივები ხართ ბავშვები. ყველა ჯილდო თქვენს. მადლობა ყველას. როგორი ვალები უნდა დავარღოთ ისევ არა? შაშანდელი. რა თქმა უნდა. სად არის სიგელები? ნუ ნახე, მასწავლებს. ნამდვილი კაცი. გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან დიდი პატივია ჩემთვის ამ თქვენდეს აღმოს მონაწილეობაში. უბრალოდ მონაწილეობა. აქვე მინდა ვთქვა სამადლობელი ბატონი მგზავრის მიმართ. ის არაერთი წელია უკვე ღირსეულად ემსახურება ასეთ საოცარ პროექტს და არაერთი ადამიანი გაუხარებია ამ რამდენიმე წლის განმავლობაში, მათ შორის ჩემი შვილებიც, შეშუმო შვილები. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ გმირი ხართ. გმირი დედა. ოთხი შვილი. შეშუმო შვილებიო, ხალხო. დავუკრათ ტაში მას. ხუთი ბიჭის დედა. უპები არიან შეშუმო და ძალიან დიდი გმირობა. მისი ერთი შვილი არის ჩვენი ფესტივალის, სხვა ფესტივალი გვაქვს, პრემიერ ივერია ბრილიანტის ლაურეატი. და პოლონეთში, უკრაინაში პირველი ადგილი დაიკავა უკრაინის საერთაშორისო ფესტივალზე და ჩვენიგან მოხდა მისი შვილი თორნიკე ტურაბელიძე იმ ღონისძიებაზე და იმის მერე პოლონეთში ჩიხოჩინეკში უზარმაზარ ფესტივალზე მეორე ადგილი. ეს იყო სრული ანშლაგი და აი ეს ყველაფერი შეძლო ქაბატონმა ეკა მარშანმა. მადლობა. მიხარია რომ დღეს ერთად ვართ, აი აქ ვართ და მე 11-ად ვატარებთ აი ამ ძალიან ძალიან საინტერესო და ჩემი აზრით ძალიან საჭირო კონკურსის დაჯილდოებას. მინდა ყველა გამარჯვებულს მივულოცო და მადლობა ვუთხრა ამ კონკურსის დამფუძნებელს, ამ კონკურსის ვინც კი ატარებს ამ კონკურსს, რა თქმა უნდა, ნოცარს, იმისთვის რომ აი ესეთ სიხარულს ანიჭებს ჩვენს მწერლებს, ჩვენს ძალიან ძალიან ქართველებს და არა მარტო ქართველებს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველი დღე, როდესაც ჩვენ ასე ვიკრიბებით ხოლმე, ვიცი როგორი სიხარულია, როგორი იმედია ეს თითოეული მათგანისთვის და შემდეგ როგორ მისდევს ეს ემოცია დიდხანს, ძალიან დიდხანს და მინდა რომ ეს ყოველთვის ხშირად იყოს და არ გაჩერდეს, რა თქმა უნდა. რა შეეხება ჟიურის მუშაობას, ჩვენ რა თქმა უნდა არ ვიცოდით ვის უწევდით ქულებს და ძალიან საინტერესო წარიმართა ჩვენი მუშაობა. შორენა დამეთანხმება. მაქსიმალურად ვეცადეთ ყოფილიყავით ობიექტურები. კილოცად კიდევ ერთხელ გამარჯვებულებს. мама იოანესთან მიიღეთ ეს როგორც საუკეთესო ჟიური. ვინც ამ პროექტში არის და მონაწილეობას იღებს, პირველად მინდა მადლობა მოუწოდო ბატონ ჭიამერაშვილს, ბატონ ნანა ცინცაძეს ამ პროექტისათვის. მე გახლავართ სჯავდებულ ეკლესიის დედა. ნიჭიერი კაცის დედა, უბრალოდ რომელიც გარემოების და შემთხვევის გამო მოხვდა მსჯავრდებულებში. რომელიც უკვე 25 წელია სიმსა ველოდებით იყო. დავახლეო ქალბატონი, მადლობა ქალბატონი, იმისთვის რომ ჩვენ შეძლებს საშუალება რომ აი ასე
მონტაჟის დაინტერესებული თქვენი პროექტებით სულ უნდა რომ რაღაც კიდევ და კიდევ კარგი და კარგი და კარგი გააკეთოს და ამისთვის თითქოს მოგახსენებთ. ჩემთვისი რუსულია ბოლოდნელი, მაგრამ იქ სადაც ბატონი ნუზარ ქიამირაშვილია ჩემი კოლეგა, ჩემი მეგობარი, იქ ყველაფერი შეიძლება მომდეს ისე კარგად და ლამაზად, როგორც დღევანდელი ღონისძიება არის. რა თქმა უნდა, მადამ, ბატონი ნუზარი უკვე ათეულ წლები ერთმანეთის კოლეგები ვართ ერთმანეთის, ვიცი ისი როგორც პიროვნული, ისე პროფესიული ღირსებები და ამით მე ყოველთვის ვამაყობთ და ვიამაყებ კიდევაც. ეხლა შემიძლია ვუროთ უღრმესი მადლობა ბატონო ნუზარ ასეთი დაფასებისთვის და შევეცდები, რომ მომავალში დღესაც აქტიურად ვარ ჩართული, რა თქმა უნდა, ჟურნალისტურ ცხოვრებაში და შევეცდები, რომ უფრო აქტიურად ამოგიგე გვერდში მეც ან შენ საქმიანობაში, ისე როგორც შედგვედები თავის დროზე გვერდში. დიდი მადლობა. საერთოდ ყველაფერს გამიტარება და დიდი მადლობა მას ამისთვის. ყველა კარგად იყოს და ყველა სულსუბრე ბედნიერება. საცოცო მეორე ტრანსჟიურის წევრი და ერთის ძალიან დიდი პატივია. ბატონო ნუზარ, როგორც შარშან წელსაც ტელეკომპანია ახალს ყავს თავისი რჩეული ნომერი 29. ეს იყო იქნება ხომანი დევას ქალბატონო მანანა გორგიშვილი. დევაძე ხო? ბარდო დევა. ნომერი 29 არის ჩვენი ტელეკომპანიის რჩეული. იქნება დაკავშიროთ. თამარ კაკაურიძეს და დიდი სიყვარულით მოგეწყოთ ის იტალიაში. მადლობა ნუზარ. გავხნეოთ ტაში ბატონი ლაშა. ის ერთ-ერთი საუკეთესო რეჟისორია. და მიხარია რომ გიოცავ ბატონი ლაშა და კარგია რომ ეს ახალ მაინც ახერხებს ამის წაღებას. მე ვიცი ნუზარო არაჩვეულებრივი მუსიკალური ნომრებით არის დღევანდელი დღე წარმოდგენილი. მისი მადლობა დღესდღეობისა გილოცავთ ამ დღეს ამ პრემიას. იყო პერიოდი როცა ჟიურის წევრი ვიყავი და მართლაც მიამაყებოდა, სიამაუნებდა, როცა უდიდეს ამ ხელა მასალას მივიღებდი ხოლმე და მერე ვიჯე კიდევ კითხულობდი ვარჩევდით ნომრების მიხედვით თუ რომელი ნომერი მოგვეწონებოდა და მერე ვიკრიბებოდით ერთად ჟიურის წევრები, რომლებიც ერთმანეთს არ ვიცნობდით და ხდებოდა ყველაფრის შეჯამება. მართლა მიამაყებოდა რომ და იმედიასაც გრძელდება რომ ჩემი ერიშვილები ძალიან ლამაზად და გემრიელად წერენ, ლამაზად გადმოსცემენ ყველაფერს, რაც სულში და გულში გააჩნია და ღმერთო ეს ყველაფერი დიდხანს ამ სამყაროში ამყოფე და გადასცემოდეს ეს ყველაფერი იმ თაობას, რომელსაც ხვალ უნდა გადააბაროს ამ შობლო და ასევე გაეგრძელებინოს ამ ქვეყნის სიყვარული. მადლობა ხალხო იმ ყველაფრისთვის, რასაც თქმით. ღმერთმა გადასცადეთ, გაიხარეთ, უღმესი მადლობა.